გარჯობა გიორგი, მე ვარ ნიკა, 13 წლის. მე რა გიორგის საიდან იცნობ? რა თქვა უნდა? YouTube-ში ვიდეოებს უყურებ ხო? მოგწონს გაბედნიერებს? კი. და რა სისურვებ, გინდა რომ გაიცნო გიორგი? კი. მოკლედ ეხა ძალიან მაგარი სიურპრიზი უნდა გავაკეთოთ ნიკას, რომელიც არ გველოდება საერთოდ. ჯერ სოსოში ვარ, მე შეხვები და. ეს მივდივართ ნიკასთან, მე, სოსო და სკვადი, უნდა გავახაროთ ერთი ძალიან მაგარი ბავშვი, რომელიც ძალიან დიდი ხანია გულშემატკივრობს. გვინდა რომ რაღაცნაირად ერთი დღე გავუხალისოთ. ნიკას ინგლისურის მასწავლებელმა გამომგზავნა ვიდეო, რომ ნიკა უყურებდა ჩემ ვიდეოს რა და რაღაცა რეაქციები ჰქონდა და მან მეთქი მივალდა გავიცნობ ახლა და ვიდეოც გადავიღეთ. აი ისეთი ემოციები ჰქონდა, რომ უნდა ნახო ვიდეო, სიტყვებით ვერ გადმოცემ. მითხარ გიორგი იყო ავი მაგის ყველაზე საყვარელი იუთუბერი. ჩვენზე გავიდე რომ დანელია ვიდეოს უყურებს, ხო? და დამირეკეს იქიდან ხალხო თან და ბიჭო, აგარი კაცი უნდა გაგაცნო ახლა. ესე იგი, ნიკასთან ვარ. შენი ფანია, შენ ვიდეოს უყურებს. დიდი ნიკა. ხო და ახლა ბემბნიერებისგან ტირის მოკლედ რა რჩება. გიორგი, გავაზრებს გიორგი. ვიცის რომ ოდესღაც მიხვალ, მაგრამ არ გველოდება მოკლედ რა. და ალბათ ძალიან გაუხარდება ჩვენ ოთხივეს ნახვა, ცოტა საჩუქრებით. მე მგონი ძალიან საინტერესო ემოციები გველოდება. ახლა ყველაზე მთავარი რა შევურჩიოთ ნიკას, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო არის ჩემი აზრით. თამარ რა უკიდოთ? არ ვიცი, ჯერ დავათვალიროთ, რა მეობიჭო რა. მე მგონი ვიცი რა, მოწოდ ნიკასელა ვიდეო. სოსოს კი აქვს უკვე თავისი საჩუქარი შერჩეული. მე მაქვს ძალიან მაგარი საჩუქარი. ცოტა საზრუნო სავარჯიშო რაღაცა გაასწორებს, ხო? აი უკანახეთია. ხო, ის რა იცი? შეგიძლიათ ალბათ 591 ნაწილისგან შეიძლება ხო? კი, ასე გიხები, რა ჩამოგიტანო მეთქი მადრიდიდან და თუ ძინა? რას დააქვე მეთქი და თუ ძინა მინდა. შევძე სამეჯურები წააწყოს და თვალს დაიკეთე. აა, უი რა კაი, ეგ გამი. ისა? ოკეი. ура, ორივე შევარჩიეთ საჩქარი და ბედნიერი ვარ. გონი ორივე მაგას გაერთიანე. მოკლედ ეს ასე ჩვენს გვაქვს საჩქარი. თავარი საჩქარი ხა ნიკასთან შეხარ. საყვარელია. გავჩერდით მაგდონალდსთან, იმიტომ რომ გაგახსენდა რომ ნანასაც შეუძლია წამოსვლა ჩვენთან ერთად და ნანასაც თავისი საჩქარი მოაქვს. ინსტაგრამზე სტორისაც კი არ ვდებთ, იმიტომ რომ არ მინდა რომ ნიკა ნახოს. შენნაირი ჰერი გადავწვიტე. ხო, მაგარია. ხო, ჯუნიორია. კი, ჯუნიორი ხომ არის. სპეციალურად მისთვის. გენი გაცნობა. გაგობა ყველას. ამბობა. მეტყვი რომ მოდი ვიდეოს ჩავწეროთ ახლა. გამოგზავნოთ რომ მოდით. უფრო რიცხვი შევავიდეთ. და მე რომ გვამიტყვით ახლა შევავით. მოიცადე ხოლმე. რაშვები თავა. მოკლედ ეხა ძალიან მაგარი სიურპრიზი უნდა გავაკეთოთ ნიკას, რომელიც არ გველოდება საერთოდ. ჯერ სოსოში ვარ, მე შევყვებინა. შეგეშინდეთ გუშია ფეხები და გაშილდეთ. ჩვენთვის წერს ვიდეოს რომ მოდი გელოდებიო რა. გელოდები. გელოდები. წავედი, წავედი. გოგო ხარ ნიკა ვაშკაცო. ეს პრინცესია, ეს ნანა. ეს თამარი და მოწეთ სოსო და მოვედი ჩემთან. როგორ ახარ? მოვიდა ნამდვილი გიორგი, შენთან მოვიდა. აბა. აბა როგორ ახარ? მოდი შეიძლება, ნიკასთან ისინი ჩამე. ეს რა არის ჩართული ბიჭო, რა ვიდეოს უყურებ? მადლობა ძალიან დიდი. ეს ისე რა არის? რონალდოს ხელმოწერა აქვს. ნამდვილი. ო და სამა ვიდეოც შეიძლება გაქვს, ხი? ხო და ეგ ბურთია რა. მოკლედ ბურთი გაქვს რონალდოს ხელმოწერი. სკვადის ჰუდი გაქვს, ჩემი ფერის ესეთი. აჰა. ესეთ შენი ჰუდი და პლუს რაღაც მოსაწვევარათები მე რო გიქნება წაიკითხება. თან შენი ზომა არის ჯუნიორია. შენს და იყოსთან ერთად თუ შეძლებ რო თუ გიქნება დრო, რო ააწყულიგო რა. მე ძალიან მიყვარს, კირასაც ძალიან უყვარს ხოლმე რა, აწყობა და მე მგონი შენც მოგეწონება ესეთ მანქანა ეწყობა რა.
და თან ისეთი არის გაერთობით ერთად დროს გაატარებთ და ასე შემდეგ. და ასევე შენი დაიკოშვისა წამოვიღეთ ჩოჩკარი, სულ ყოლი ხემოდა აბა. იმედია მოეწონება. რაღაცების აწყობა შეძლოს მე ეს შეი. ო, მაგარი. რა, ხო გითხარი რომ მოვატყო? ირილამდე მიდიოდა. ყველა მოსვლაზე იწყება. გიორგი დანელია. ანუ გამარჯობათ გიორგი დანელია. გითხარი რომ მოდი ხა ჩავწეროთ ვიდეო და გავუგზავნოთ გიორგის. ჩავწერეთ. გამარჯობა გიორგი. მე ნიკა. 13 წლის. მე რა გიორგის საიდან იცნობ? რა თქვა უნდა? YouTube-ში. ვიდეოებს უყურებ ხა? მოგწონს გაბედნიერებს? კი. და რა სისურვებ? გინდა რომ გაიცნო გიორგი? კი. ხო, შენი ოცნება არის, ხო? მე მგონი იმედი ნახავს გიორგი ამ ვიდეოს და მოვაშენ და ჩვენთან და გაგიცნობს პირადად, ხო? დია. ნახოდეს. არ არის ნარკოზიდან გამოსული. ნუ ხმა ის. გიორგი დანელია? დანელია ვიზაკ. ამ ბედახსენია რომ არის. აი ხა ვატერდება და მეცავ ტერდება. მოთე იგი. ლამას ეს საწყალი? გავგიდიქ. ო. ამა შეხდა სასტუმრო მე კარავი. ისე გავლაცმობილოცოს. ნიკუშასთვის და ერთად წავსულიყავით სადმე კარგ ადგილას, ხო ნიკუში? Просто უნდა მოიფიქრო სადმე მდივარ. გინდა სადმე გავისეირნოთ, გინდა სადმე რესტორანში წავიდეთ, გინდა ვერცხლიდან გადმოხვდეთ. საზღვარშიგნით მე განვაგებ ახალობა საზღვარგარეთ სოსოს. ამინაცი. ემოციებით სავსეები ვართ. ძალიან ბედნიერი იყო იმასგან გასხოვებით, ახლა არიტირა, გააფრთხილეს. არა და მე პრობლემას ვერ ხედავ ზოგადად ასტრიმში. არა, მაინც ეტყობოდა სახეზე, რომ აი უბედნიერესი იყო ბავშვი. ძალიან მიხარდა, რომ გავიცანი ნიკა და ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის სოსოს ამისთვის, იმიტომ რომ სოსოს დამსახურება დღეს აქროვართ და იმედი მაქვს რომ ძალიან მალე აივლის ფეხზე და იმედი მაქვს რომ ძალიან მაგარი და აქტიური ბიჭი იქნება, რომელიც ხშირად შეგვეხმიანება ხოლმე ჩვენც რა. და ეხა ვიცი რომ გვიყურებს და ნიკა მოკითხო აქედან კიდე ერთხელ. ძალიან მიყვარხარ ნიკა, ვიცი რომ ეხა იქ სახლში შენ წინ ტელევიზორში ჩართული გაქვს ჩვენი ვიდეო და ისოდე ყოველთვის გვახსოვხარ. თუ რამე მოიწერე ინსტაგრამზე, ხო გითხარი? ხო და ეგარი.